ნამდვილად დემაგოგიით არ გავკავდები, ამის სურვილი ნამდვილად არ მაქვს, უბრალოდ რამდენიმე მიმართულებას მინდა ხაზი გაუსვა. პირველ რიგში გამოეხმაურო მინდა ჩვენი კოლეგების ბრალდებებს, ასე ვთქვათ, ირმა ნადირაშვილის დას მეც ვიცნობ, ეს ადამიანი 2005 წელს კონკურსის გზით არის მისული იქ, სადაც ეს ადამიანი მუშაობს და თავის აქვს ეს სამსახური მოპოვებული და დღეს სამწუხაროდ მასაც პროკურატურაში დაატარებენ. ეს ერთი. მეორე, თუ დამისახელებთ ერთ კონკურს მაინც, გამჭვირვალე კონკურს, რომლის მეჩვეობითაც, რომელიმე სახელმწიფო უწყება ქართული ოსნების მოსვლის დღიდან, დაკომპლექტა ანივსება, ნამდვილად ვიქნები მზად, რომ მოვიხადო ბოდიში და ვთქვა, რომ ვიყავი მცდარი, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ ხდება. დღეს ძალიან აქტიურად ხდება სხვადასხვა სახელმწიფო უწყების დაკომპლექტება, ნათესაური, ძმაკაცური, ნათელმირონული და პარტიული ნიშნით. ისმის ასევე ზარები არამარტო სახელმწიფო, არამედ კერძო სტრუქტურებში, სადაც ეუბნებიან, რომ ეს ჩვენი პარტიის აქტივისტია და გამოათავისუფლე ადგილები უნდა მიიღოს სამსახურში. აი ესეთი მეთოდებით მიდის დღეს მუშაობა. ასევე არ მაქვს უფლება, რომ არ გამოეხმაურო შინაგან საქმეთა მინისტრის, ხალხს უსვამს შინაგან საქმეთა მინისტრის, საქართველოს პირველი პოლიციელის გუშინდელ განცხადებას, რომელიც არის ხიმილის მონგრელი, ათქო ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ცოტა სიმართლე გითხრათ, უფრო საფრთხის შემცველია, ვინაიდან შინაგან საქმეთა მინისტრის სამწუხაროდ დანაშაულში ხედავს ისევ და ისევ ქართული ის უკაცრავად ნაციონალური მოძრაობის მიერ დაქირავებულ მსახიობებს. მისთვის მთავარი ინდიკატორი ნარკოტიკული მდგომარეობის გაუარესებისა საქართველოში არის სადარბაზოში დააყენეს ფიქსები, რომელიც თურმე ჩვენ ქირაობთ სპეციალურ მსახიობებს და ადამიანებს და ჩვენ ყრით, და არა გაუბედურებული ოჯახები, არა შვილ და ქმარ გარდაცვლილი ადამიანები ნარკოტიკის დამობედურების გამო, არა ბოლო კაპიკი გამოდანილი სახლიდან იმისთვის, რომ უკანასკნელი დოზა შეიძინოს ადამიანმა, თურმე ინდიკატორები ყოფილა სხვა და აქაც ნაციონალური მოძრაობა ყოფილა დამნაშავე. ეს უბრალოდ ტრაგედია, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი კრიმინალში ხედავს ნაციონალური მოძრაობის დაქირავებულ მსახიობებს. მანამდე მე უბრალოდ არასერიოზულად ჩავთვალე თავიდან გამოცდილებას დაუბრალე მისი გამოსვლა, როდესაც სკვერებში მომატებული ხულიგნობის ფაქტებზე ისაუბრა და ახაც თითქოს ჩვენ ვაკეთებით ამის ინსპირირებას, ალბათ ჩასაფრებულები ვიყავით ჩვენს ხულიგნებთან ერთად და ვაკეზებდით ჩვენ თანაფრაქციელებთან ერთად, რომ ჩაედინათ ხულიგნობა და ალბათ ეხლა ყაჩაღებზე და მძარცველებზე გადავალთ, როგორც ხაშურში მაგალითად ბოქლომი ჩაანათეს თავში და თბილისში რამდენიმე სახლში შევარდნენ და დააყაჩაღეს ან დახოცეს ხალხი, ამასაც ჩვენ ალბათ მოგვაწერს და ამეთი გაიმართლებს თავს. ნუ დაგვიტოვებს იმის დარჩენილ შანსს, ასე ვთქვათ, რომ მოსახლეობას მივმართოთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ასეთი არასერიოზული დამოკიდებულების შემთხვევაში ჩვენ მოგმართონ და ეს ტრიბუნა გახდეს ერთადერთი საშუალება იმისა, რომ დანაშაულის კვალიფიკაცია მივანიჭოთ და აქედან დავიხმაროთ ათასობით დაზარალებულ ადამიანს, რომელთა წერილებიც ყოველდღიურად შემოდის. შინაგან საქმეთა მინისტრი გვემტკიცებს, რომ მდგომარეობას აკონტროლებს, მაგრამ ამავე დროს ისმის ასეთი აბსურდული განცხადება. ხიმილის მონგრელი, თუმცა საფრთხის შემცველი კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ტრაგედია, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი დაკარგულია გამის საქმე. დიდი მადლობა.